Tbilisi საერთაშორისო სტუდენტურ კინოფესტივალს მასპინძლავს ფესტივალზე 25-მდე ქვეყნის 57 ფილმი იქნება წარმოდგენილი. Მათ შორის 4 ქართველი რეჟისორის ნამუშევარია. Თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში მზადება დილიდან დაიწყო. Tbilisi საერთაშორისო სტუდენტური ფესტივალი ამირანი უკვე მე-6-ე იმართება. Ფესტივალში 25 ქვეყნის 50-მდე კინოსკოლა მონაწილეობს. Იქნება ნაჩვენები ორი ძალიან საინტერესო სურათი, კოტეტიშვილების ორი თაობის, ხვალიდან დაიწყება საკონკურსო პროგრამა, ჩატარდება მასტერკლასები და ფესტივალი შეევა თავის წელობაში. ხუთდღიანი პროგრამის ფარგლებში 57 საკონკურსო ფილმი იქნება ნაჩვენები. Გამარჯვებულები გამოვლინდებიან ნომინაციებში საუკეთესო მოკლემეტრაჟიანი სტუდენტური, მხატვრული, დოკუმენტური და ანიმაციური ფილმები. Აგრეთვე გამოვლინდება ჟიურის რჩეული და სპეციალური დიპლომები გაიცემა. Პროგრამაში გვაქვს 4 ქართველის ნამუშევარი. Ეს არის ლევან სიხარულიძის ფილმი, არის გიორგი ქავთარაძის ფილმი, არის ნიკამ ჭედლიძის ფილმი და მეოთხე ფილმია ჩემი. Ეს არის წარდგენილი ნომინაციაში საუკეთესო დოკუმენტური ფილმი. Რეალურად თემატური თვალსაზრისით არის ძალიან სოციალური. Short fiction film, it's about 13 minutes. ფესტივალზე ჩემი მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ფილმია წარმოდგენილი. Თავარი გმირი ჯარში მსახურობს და მშვენიერ დღეს აღმოაჩენს, რომ მისი საქმიანობა ადამიანების დახოცვაა და დგება მეტად რთული ამოცანის წინაშე. Საკონკურსო პროგრამა საერთაშორისო ჟიური შეაფასებს, რომლის შემადგენლობაც ყოველწლიურად იცვლება. Ჟიურის წევრები იქნებიან ასევე ძალიან საინტერესო ადამიანები, პირველ რიგში ნანა ჯორჯაძე, ანჯეი ბედნარეკი, ეს არის ლოძის სკოლის პრორექტორი, იქნება სეულის კინოსკოლის პროფესორი Ian Gilkimi და იქნება ამერიკელი პროდიუსერი Jim Starkey. Ფესტივალის ფარგლებში არასაკონკურსო პროგრამაში თანამედროვე ფრანგული კინოს ჩვენებაც მოეწყობა. ჟიურის წევრები ყოველდღიურად ჩაატარებენ მასტერკლასებს. დღეს სტუდენტებს ლექცია რეჟისორმა ნანა ჯორჯაძემ წაუკითხა. Მე ვსწავლობ მაგას. Მე ვსწავლობ იმას, როგორი რეაქცია აქვს, როგორ მიყურებენ, როგორ მისმენენ რა ინტერესებს. და ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი მნიშვნელოვანი გაკვეთილი. Ფესტივალი ამირანი 1978 წელს კინოკავშირისა და თეატრალური უნივერსიტეტის თაოსნობით დაარსდა, თუმცა 90-იან წლებში მან არსებობა ხანგრძლივი დროით შეწყვიტა. 200 ფილმი ჩამოვიდა კონკურსში მონაწილეობის მისაღებად, რაც ძალიან კარგია, ეს ნიშნავს, რომ ინტერესი არის დიდი. Როგორც ორგანიზატორები ამბობენ, კონკურენცია საკმაოდ დიდია და ჟიურისთვის გადაწყვეტილების მიღება ადვილი არ იქნება. Გამარჯვებულების ვინაობა 11 მაისს გამოვლინდება.